მამაია და გილოცავთ ამ ფილმის წმინოლებს ისასწაულს. მამა ნიკოლოზთან დაკავშირებით ისნებს ნიკოლოზის თქვა, და შემიძლია თქვა მამა ნიკოლოზზე თუ არა უდიდესი მადლობისა. მამა ნიკოლოზთან ურთიერთობის პირველივე წამიდან დაიწყო ჩემი ცხოვრების რადიკალური სახეცვლილება და განვითარდა, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ტრანსფორმაცია შინაგანი და თუ შემიძლია ასე დავარქვა, ფერისცვალება. ჩემს გარშემო არა მარტო მე, არამედ ჩემს გარშემო მრავალ ადამიანს დაეხმარა მამა ნიკოლოზი და ამის მომსწრე მეც ვიყავი. ეს იყო არა მხოლოდ ხორციელი კურნებები, არამედ იყო სულიერი კურნებები და ალბათ რაც უფალს ესაცნოება, ეს არის ყველაზე მთავარი სულიერი კურნება და სულიერი ფერისცვალება. და მთელი გულით ვამბობ ამას, რომ მამა ნიკოლოზთან ურთიერთობისას შემოდის ძალიან დიდი სიმშვიდე, ძალიან დიდი სიყვარული. მსგავს არც ვეძებ და არც განმიცდია არსად მსგავსი სიყვარული, რაც მამა მაგრძნობინა და არა მხოლოდ მე, ამას ამბობს ყველა აქ მომსვლელი. ეს არის ძალიან დიდი წყალობა, ძალიან დიდი ნუგეში და ღვთისაჩუქარი. მამა არის ჩვენთვის უფლისაჩუქარი. მინდა რომ დავაფასოთ მამა ნიკოლოზი, რასაც ჩვენთვის აკეთებს. ჩვენთვის დღე და ღამე ლოცულობს.